მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. როგორ ხართ? მე ვარ ამალია, ვინც არ მიცნობთ და დღეს მინდა ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ტექნიკა გასწავლოთ, რომელსაც მე ვაკეთებ და რომელიც 100%-ით მუშაობს. სანამ გავაგრძელებ მოყოლას ამ ტექნიკასთან დაკავშირებით, ძალიან გთხოვთ დალაიქეთ ვიდეო, დამკომენტარეთ და ასევე ვინც უყურებთ გამოწერის გარეშე, გამოიწერეთ ჩემი არხი. ძალიან გთხოვთ. Რაც შეეხება ამ ტექნიკას, ეს არის 12 კონვერტი. ანუ რას ნიშნავს 12 კონვერტი? 12 კონვერტისგან შედგება ეს პრაქტიკა და ჩვენი 12 სურვილი უნდა დავაწეროთ ჩვენს ამ კონვერტებზე. შეგიძლიათ აიღოთ ნებისმიერი კონვერტები, ესეთი ჩოლებრივი თხელი, იყიდება ყველგან, სადღაც 51-მდე ღირს. და შეგიძლიათ თქვენ თვითონ გააკეთოთ ესეთი კონვერტი. აუცილებელია უნდა შეძგეს 12 კონვერტისგან. ანუ 9, 10, 8 არ მუშაობს, იმიტომ რომ როდესაც გააქვთ თქვენ 8 სურვილი, 9 სურვილი, ძალიან გინდათ რომ აგისრულდეთ და ელოდებით ამას, რომ აგისროდეს აგისრულდებათ. ხოლო როდესაც გააქვთ 12 კონვერტი, 12 კონვერტზე იმდენი სურვილი არა გაქვთ, რომ აგისრულდეთ. ვერც ფიქრობთ რა მატერიალური სურვილი დაწერათ, ხო? ამიტომ წერთ შემდეგ მარტივ სურვილებს. რა ხდება ამ დროს? როდესაც მარტივ სურვილებსაც წერთ იმ მსხვილ სურვილებთან, როდესაც გვესურვდება ეს ჩვენი მარტივი სურვილები, შემდეგ უკვე ჩვენ 100%-ით ვარ დარწმუნებული იმაში, რომ ეს ტექნიკა მუშაობს და შემდეგ უკვე სხვილი სურვილები გვისრულდება. ამიტომ აუცილებელია 12 სურვილი ზუსტად ჩამოწეროთ. აქ იქნება მარტივი სურვილებიც და აქ იქნება სხვილი სურვილებიც. როდესაც ჩვენი მარტივი სურვილები გვისრულდება, ჩვენ გვიხარია, ენერგიით ვივსებით და ასევე ჩვენი სურვილებსაც ენერგიით ვავსებთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მარტივი სურვილები ჩამოვწეროთ ჩვენს კონვერტებზე. თუნდაც ეს იქნება რამე მარტივი რამის ყიდვა, რომელსაც ვერ ყიდულობთ, ხო? იმის ჩამოწერაც შეგიძლიათ. ჩვენ ამ კონვერტებზე არ წერთ არამატერიალურ სურვილებს. ანუ მაგალითად, ორსულობა, ჯანმრთელობაზე, სიყვარულზე, საყვარელ მამაკაცზე და ვალებზე, კრედიტებზეც, ამასაც არ წერთ. წერთ მხოლოდ რაც შეგვიძლია ვიყიდოთ. ან ეს იქნება ჩანთა, ან ეს იქნება სამკაული, ან ბანკლიფსის სამაჯური, ან მანქანის სახლი, ბინა, ხო, ნებისმიერი რამე შეგიძლიათ რომ ჩამოწეროთ. თითოეულ კონვერტზე წერთ თითო სურვილს. რა უნდა გავაკეთოთ, რომ ჩვენი კონვერტი აგვისრულდეს? ვიწყებთ. გვაქვს ჩვენ 12 კონვერტი. 12-ვე კონვერტზე ვაწერთ ჩვენი სხვადასხვა სურვილებს. ეს იქნება მანქანის სახლი, ბინა, სამაჯური, ჩანთა, მოგზაურობა ოჯახთან ერთად, მეგობრებთან ერთად მოგზაურობა, ნებისმიერი რამე. დაწერთ თითოეულ კონვერტზე თითოეულ სურვილს. იღებთ იმ კოპიურას, რომელი ქალაქში ან ქვეყანაში იმყოფებით, რომელი კოპიურათაც ცხოვრობთ, ან მუშაობთ და რა ხელფასით გერიცხებათ, იმ კოპიურებს იღებთ. ჩვენ საქართველოში, რა თქმა უნდა, ლარი გვაქვს და მაგალითად ვიღებთ 5 ლარია თუ 10 ლარი. გირჩევთ რომ არ აიღოთ დიდი კუპიურები, 100 ლარი, 200 ლარი არ ჩადოთ თქვენს კონვერტებში, იმიტომ რომ შეიძლება რამე მოხდეს ისეთი და გაგიჭირდეთ და თქვენ გეგულებოდეთ რომ კონვერტში გიდევთ თანხა, წახვიდეთ და აიღოთ ეს თანხა. შემდეგ როდესაც აიღებთ ამ თანხას, ეს თქვენი კონვერტის ტექნიკა აღარ იმუშავებს, თქვენი სურვილები არც ერთი არ აგისრულდება. ამიტომ უმჯობესია 5 ლარი აიღოთ ან 10 ლარი. ესე ვთქვათ, ხურდა, როგორც ჭალებში ვთქვათ, ვერ დავიწყებთ ხურდით, იმიტომ რომ ხურდას ვერ მოვაგროვებთ კონვერტებში, ჩამოცვივდება და არ არის კომფორტული. ყველაზე ესე ვთქვათ, კოპიურა ლარებში გვაქვს 5 ლარი ყველაზე ნაკლები. ამიტომ მე გირჩევთ რომ 5 ლარით დაგეწყოთ. ანუ 12 სრული გვაქვს და 12-ჯერ 5 ლარი გვინდა. 60 ლარის ოდენობით იქნება. ჩვენ ვიღებთ ამ კონვერტებს, წერთ აქ ჩვენს სურვილს და ვდევთ ჩვენს 5 ლარს ერთ სურვილში. მე გირჩევთ რომ
არ დააწებოთ კონვერტი, იმიტომ რომ ყოველ ახალ მთარეობას უნდა შეავსოთ თქვენი კონვერტი და დაწებება არ იქნება ეს კომფორტული. ამიტომ არ გირჩევ, არ დააწებოთ. ჩადებთ ამ ერთ კონვერტს. შემდეგ მეორე კონვერტში ჩადებთ მეორე ხუთულარს, მეორე სურვილზე. და ასე შეავსებთ თქვენ 12 კონვერტს. თქვენი 12 კონვერტი შევსებული გექნებათ. ამას აიღეთ და შეინახავთ მეორე ახალ მთვარეობამდე. როდესაც იქნება ახალი მთვარეობა, შემდეგ უკვე შეავსებთ თქვენს კონვერტებს. მანამდე არ კიდებთ ხელს. როგორ მუშაობს ეს ტექნიკა? ანუ ჩვენ რას ვაკეთებთ? ჩვენ გვაქვს ოცნება, ჩვენ გვაქვს სურვილი, რისი ასრულებაც გვინდა. რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ რო ვიყიდოთ სახლი ან ბინა ამ კონვერტში, რა თქმა უნდა, არ დაეტევა ის თანხა 50000 ლარი, ხო? არ დაეტევა ამ კონვერტში ის თანხა, ეს რა თქმა უნდა რეალურია და ეს იმისთვის არ არის, რომ ჩვენ მოვაგროვოთ ამ კონვერტში ის თანხა. არა. უბრალოდ ჩვენ ამ მეთოდით თელ სამყაროს ვანახებთ, რომ ჩვენ გვაქვს მიზანი და ამ მიზანს რეალიზაციას უკეთებთ. უკვე დავიწყეთ მოქმედება, ეტაპებს ვდგამთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია სამყაროსთვის. სამყარო ამას ხედავს, რომ თქვენ გაქვთ მიზანი და თქვენ მიზნისკენ მიდიხართ, უკვე ნაბიჯი გაქვთ გადადგმული, სამყარო გეხმარებათ, რომ თქვენი სურვილი მალე აგისრულდეთ. ანუ შეიძლება თქვენ მოგროვებული ქონდეთ თქვენს კონვერტში სადღაც 100 ლარამდე და შეიძლება ვინმე გაჩუქოთ თანხა, შეიძლება ვინმე დაგპატიჟოთ სამოგზაუროდ, შეიძლება რაღაც მოხდეს ისეთი და თქვენი სურვილი აგისრულდეთ. ანუ ჩვენი მიზანი არ არის და დავალება არ არის ის, რომ ჩვენ მოაგროვოთ ამ კონვერტში ის სათანხა, რაც ღირს მაგალითად სახლი, მანქანა ან მოგზაურობა, ხო? არა, უბრალოდ ეს ჩვენ სამყაროს ვანახებ, რომ ჩვენ გვაქვს მიზანი და ჩვენი მიზნისკენ მივდივართ. ეს არის ძალიან მაგარი პრაქტიკა. ამიტომ ყველას მართლა გირჩევთ, რომ გააკეთოთ. ზოგადად მე ისეთი ადამიანი ვარ, ყოველთვის მიყვარდა თანხის, ესე ვთქვათ, შეგროვება. და იყო დრო, რა თქმა უნდა, ვაგროვებდი თანხას, მაგრამ მიზანს არ ვარქმევდი. ეს იყო ჩემი შეცდომა, იმიტომ რომ როდესაც თანხას ვინახავ და სახელი არ აქვს, ის თანხა ჩვეულებრივად შეიძლება დაიხარჯოს. მაგრამ როდესაც თანხას ინახავთ და როდესაც სახელს არ თქმევთ და პლუს ახლა ეს ტექნიკას აკეთებთ, მეტი მალე აგისრულდებათ და მეტი მალე მოგდით თანხა თქვენი სრულის ასასრულებლად. ვინც აქამდე არ აგროვებდით თანხას და არ გჩვევიათ ეს, აი მერწმუნეთ, ეს ტექნიკა გააკეთეთ, არ მოკიდოთ არავითარ შემთხვევაში ამ თანხას ხელი, მოაგროვეთ იმამდე, სანამ არ აგისრულდებათ თქვენი სრული. რას ვაკეთებთ მაგალითად, რომ აგვისრულდება ჩვენი სურვილი, ხო? ჩვენ ამ თანხას ვიღებთ, რომელი სურვილიც აგვისრულდა, კონვერტს ვაგდებთ და ამ თანხას ვდებთ შემდეგ კონვერტში, რომელიც უფრო მეტად არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ აგვისრულდეს, იმ კონვერტში ვდებთ ამ თანხას. არავითარ შემთხვევაში არ ხარჯავთ ამ თანხას, არავითარ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, როდესაც ყველა სურვილები აგვისრულდება, ბოლო თანხა რა თქმა უნდა დავხარჯავთ, მაგრამ ამ კონვერტების ასრულების დროს ამ თანხებს ავხარჯებ. იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად კონვერტში გვიწერია 12 სურვილი და იქიდან ერთი სურვილი უკვე არ არის ჩვენთვის აქტუალური, ხო? არ გვინდა რომ აგვისრულდეს. რას ვაკეთებთ ამ დროს? წინ შეიძლება პანჯარა მაქვს ღიად და მაგალითად გინდოდათ შეგეძინათ კაბა. ძალიან მოგწონდათ, თქვენთვის იყო აქტუალური, მაგრამ დრო გავიდა და თქვენ ჯერ არ აქსურვებიათ ეს კონვერტიდან, არ გიყიდიათ ეს კაბა, უკვე გადაგინდათ, უკვე აღარ გინდათ ამ კაბის ყიდვა. რას აკეთებთ ამ შემთხვევაში? რომელი სურვილიც გეწერათ და უკვე აღარ გინდათ რომ აგისრულდეთ, იმ თანხას ვიღებთ, ამ კონვერტს ვაგდებთ და ამ თანხას ვხარჯავთ. სხვა კონვერტში არ ვდებთ ამ თანხას. ეს აუცილებლად გაითვალისწინეთ, იმიტომ რომ ჩვენ ეს სურვილი აღარ გვინდოდა რომ აგვსრულებოდა. ამიტომ ჩვენ ამ თანხას ვხარჯავთ. და ბოლოს, მაგალითად, თუ აგისრულდა 12 კონვერტიდან 2 კონვერტი და გაქვთ 10 კონვერტი, 10 კონვერტი დატოვოთ თუ ისევ შეავსოთ. ეს არის თქვენი სურვილის სამეფ, თუ გნებავთ კიდევ 2 კონვერტი დაამატეთ. თუ არა და 10 დატოვეთ იქამდე, სანამ 10-ვე არ აგისრულდებათ. შემდეგ, როდესაც ეს ყველა კონვერტები აგისრულდებათ, შემდეგ შეგიძლიათ გაანახოთ. მაგრამ
როგორც ასეთი, თუ მაგალითად აგვისრულდა კონვერტის ჩვენი სურვილები, ჩვენ არ კიდევთ იმ თანხას და იმ კონვერტს არ ვაგდებთ, სანამ ახალმთვარეობა არ მოვა. როდესაც იქნება ახალი მთვარეობა, შემდეგ ვიღებთ ამ თანხას, გადავანაცვლებთ სხვა კონვერტში და იმ კონვერტს ვაგდებთ. ახალმთვარეობის გარდა ისე არ ვაკეთებთ ამ რიტუალს. ძალიან კარგი ტექნიკაა ჩემოკარგებო. სიმართლე გითხრათ, ძალიან მაგრად მუშაობს. თქვენ ყოველთვიურად დაამატეთ და შეავსეთ აუცილებლად თქვენი კონვერტები და მერწმუნეთ მაქსიმალურად ყველა სრული აგისრულდებათ. თუ მაგალითად გაქვთ 12 კონვერტი და აგისრულდათ 11, შემდეგ შექმნით ახალ კონვერტებს და იქ გადაიტანთ მე-12 ამ ძველ კონვერტს. აუცილებლად აგისრულდებათ ჩემოკარგებო. ამიტომ გააკეთეთ ეს რიტუალი. დღეს 19 მაისი არის ახალი მთვარეობა 19:53 წუთზე საქართველოს დროით. ამიტომ ძალიან გთხოვთ, გააკეთეთ ეს რიტუალი, ეს ტექნიკა კონვერტებთან დაკავშირებით. თუ გეკნებათ თანხა, თუ არა და შეგიძლიათ ხვალ, შეიძლება კონვერტები და ხვალაც გააკეთოთ და ზეგაც. შემდეგ უკვე არ არის აქტუალური. მხოლოდ ახალ მთვარეობას 3 დღის განმავლობაში ვაკეთებთ ამ რიტუალს. ასევე შეგიძლიათ დღეს კარგი დღეა იმისთვის, რომ სურვილები ჩამოწეროთ 100 სურვილი და იაქტიუროთ, იყოთ პოზიტიურები. სულ ეს იყო ჩემო მეგობრებო, იმედია გაიგეთ, თუ რამე კითხვა დაგჭირდებათ, აუცილებლად კომენტარის სახით დამიწერეთ, მე ყოველთვის გიპასუხებ. ძალიან კარგი ტექნიკა, ყველას წარმატებას გისურვოთ და ყველა სრულის ასრულებას. შემდეგ ვიდეომდე დაგემშვიდობებით. ნახვამდის.